კამპანიას ჩვენი ხმა ევროპას ბიზნესმენები უერთდებიან დღეს ორბელიანების სასახლეში. პრეზიდენტმა ზურაბიშვილმა ბიზნესის სფეროს წარმომადგენლებს უმასპინძლა. აუდიენციამდე შეხვედრის მონაწილეებმა საკუთარი ევროპული არჩევანი ხელმოწერებით დაადასტურეს. კამპანია ჩვენი ხმა ევროპას სალომე ზურაბიშვილმა 8 ნოემბერს დაიწყო და სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები სწორედ ამ კამპანიის ფარგლებში ერთიანდებიან, რათა მკაფიოდ დააფიქსირონ ქართველი ხალხის მისწრაფება. ნინო გიგაური შემოგვიერთდება ახლა ორბელიანების სასახლიდან პირდაპირ ეთერში. ნინო, რას აცხადებენ შეხვედრის შემდეგ მისი მონაწილეები? პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი დღეს ბიზნესის წარმომადგენლებს შეხვდა. მან ბიზნესმენებს უმასპინძლა ორბელიანების სასახლეში. მცირე და საშუალო ბიზნესის წარმომადგენლები, სხვადასხვა კომპანიის ხელმძღვანელები იყვნენ დღეს აქ მოსული რეზიდენციასთან. ისინი საკუთარი ხელმოწერით ადასტურებდნენ, რომ საქართველო აუცილებლად უნდა გახდეს ევროპული ოჯახის წევრი. ეს შეხვედრა გაიმართა კამპანიის ფარგლებში ჩვენი ხმა ევროპას. ეს კამპანია სალომე ზურაბიშვილმა წამოიწყო 8 ნოემბრიდან და სწორედ ამ პერიოდიდან მოყოლებული სალომე ზურაბიშვილი მუდმივად აქტიურ რეჟიმში ხვდება სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლებს, იმ ადამიანებს, რომლებსაც კარგად აქვთ გააზრებული, თუ რამდენად მნიშვნელოვანი არის საქართველოსთვის ეს პერიოდი ევროინტეგრაციის გზაზე. და ყველა ის ადამიანი, რომელიც დღეს აქ სასახლეში მოვიდა, მოაწერა ხელი მან სწორედ იმ იდეას, რომ საქართველო უნდა იყოს ევროპული დიდი ოჯახის წევრი. დღეს აქ მოსული ბიზნესმენები, კომპანიის წარმომადგენლები ამბობდნენ, რომ ამ მიმართულებით გადადგმულ, ხელისუფლების მიერ გადადგმულ ნაბიჯებს და მიღებულ გადაწყვეტილებებში არის გარკვეული ხარვაზები, თუმცა იმდან დიდი არის ქართველი ხალხის სურვილი და ძალა, რომ საქართველო მიიღოს დადებითი პასუხი ევროინტეგრაციის გზაზე, რომ ისინი ყველა ერთხმად იმედოვნებდა დღეს, რომ საქართველო აუცილებლად გახდება ევროპის ოჯახის წევრი. მე ვთვლი, რომ დღეს ახლა თქვენი ჯერიც მოვიდა. სხვადასხვა, ხო იცით, სხვადასხვა საზოგადოების ჯგუფები მივიღეთ აქ ორბელიანების სასახლეში და ვიცი, რომ აქ ვინც ხართ დღეს მოსული, თქვენთვის ალბათ ახსნაც არ არის საჭირო, თუ რამდენად ამ ქვეყანას სჭირდება სწორედ ეს დაახლოება ევროპასთან და ეს გაწევრიანება ამ გზის ბოლოს, გაწევრიანება ევროკავშირში. რაც შეიძლება შორს უნდა დაიჭიროს თავი პოლიტიკამ, ბიზნესისგან, ორივე ცხადი არის, უნდა ერთობლივად ავითარებდნენ ქვეყანას, მაგრამ რაც შეიძლება დამოუკიდებლად, ესეც არის ერთ-ერთი ევროპული წესი. მე მივესალმე პრეზიდენტის ამ ინიციატივას, იმიტომ რომ მე მგონი ყველანი ვაღიარებთ, რომ ხალხის ნებამ, ხალხის განწყობამ ყველაზე მეტწილად განაპირობა ალბათ ევროკომისიის რეკომენდაციაც და იმედი მაქვს, რომ საბოლოო გადაწყვეტილებაზეც ეს იმოქმედებს. აქედან გამომდინარე, ყოველი ხელმოწერა, ყოველი ესეთი ნების გამოხატულება ქართველი ხალხის საზოგადოების სხვადასხვა ფენების ძალიან მნიშვნელოვანი იქნება. საკმარისი არ კეთდება, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ თუნდაც დღევანდელი მოსვლა ჩვენი თითოეული ადამიანისა, სხვა პროფესიის ადამიანებიც იყვნენ, მე მგონი ხელისუფლება უნდა იგრძნოს, რომ ხალხი მხარს უჭერს ევროინტეგრაციას და უფრო მეტი ნაბიჯი, მეტი ნაბიჯები უნდა გადაიდგას. რაც აქამდე იქნა გადადგმული, არ არის საკმარისი, იმიტომ რომ ეს რო საკმარისი ყოფილიყო, მაშინ დამატებით დავალებებს ამისევდნენ ხელისუფლებას. კამპანია, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი მნიშვნელობის მატარებელია და ყველა აქტივობა, რომელიც ნებისმიერი წრეებიდან იქნება განხორციელებული, რომელიც მხარს უჭერს ჩვენს ინტეგრაციას ევროკავშირში, რა თქმა უნდა, ყურადღების მიღმა არ უნდა დარჩეს და ძალიან სასიხარულოა, როდესაც ასეთი ტიპის შეხვედრები იმართება და ძალიან მნიშვნელოვანია სამოქალაქო ერთობა და ერთიანობა ამ ფრიად მნიშვნელოვან საკითხებში. სულ ცოტა დრო რჩება იქამდე, ვიდრე საქართველო საბოლოოდ მიიღებს პასუხს, გახდება თუ არა, მიიღებს თუ არა კანდიდატის სტატუსს. დაახლოებით ორი კვირა რჩება ამ დრომდე და სალომე ზურაბიშვილი ბოლო პერიოდში განსაკუთრებულად აქტიურად ცდილობს, რომ აწარმოოს სხვადასხვა სახის კამპანიები და ჩვენ ხედავთ, თუ რამდენად დიდი არის პრეზიდენტის ჩართულობა საქართველოს ევროინტეგრაციის გზაზე. როგორც გითხარით, დღეს უკვე ბიზნესმენებს შეხვდა სალომე ზურაბიშვილი, გაიმართა ერთგვარი დისკუსია ევროინტეგრაციის თემასთან დაკავშირებით და ყველა იმ ადამიანმა, რომელიც დღეს ზურაბიშვილთან შეხვედრაზე მოვიდა, საკუთარი ხელმოწერით დაადასტურა, რომ საქართველო აუცილებლად უნდა გახდეს ევროპული ოჯახის წევრი.